ეთერშია რადიო ცისარტყელა. თბილისის დრო 12 საათი და 30 წუთია. გთავაზოთ პრესის მოკლე მიმოხილვა. Gazetma Matsnem გამოაქვეყნა საქართველოს სკოლებში ჩატარებული გამოკითხვების შედეგები, რომელშიც 2500-მა პირველ კლასელმა მიიღო მონაწილეობა. გამოკითხვების შინაარსი ექსპერიმენტალურია და ასეთივია შედეგები. Მაგალითად, კითხვაზე რა არის მილიციის დავალება, ბავშვების 80%-მა უპასუხა ფულის შოვნა. Gazeti Image უთმობს Taylor Gwertz ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებულ Warum ist er mein Stressal, dass dieses Mann keine Bier mit dir dazu hat? Da ist aber schon hoher da ich hätte. Hotel Lager Gwin. Sam Liter Benzin, das hat die Leute müde. Aha. Bitte. Dali, მართლა ენდობი მაგ ტიპს. Კი, კარგად ვიცნობ. Თან ჩემი ვალი აქვს. Bebaşa hep sütkari. Guramis aklı beli var. Guram, zma o. İm katsma, im deni pati bimsa. Veru atsken imle. Tan çemi biçis institutçi moçkobaz dampirda. Erti or saat şikru arviko, şansi yarari da. Baja, baja, zma o. Şen çomi kavi kuşin. Otkasi dolari asatani to. Ნახევარი მოიტანდა წადე. Კარი დაიცადე. მოიცა, შენს მის ინსტიტუტში რა უნდა? ე, მოიცა რა, ნუ გადაგაქ სხვა თემაზე ბაზარი. დაიტოვე, დაიტოვე. ეგ ის ორი ლარია წეღან ძაღლებმა რო წაგართვეს. Mavlok. Хом вермет уцат შეიძლება ваша капанадис нахва. Паспорти. Ვაჟას ვიცნობ, მაგრამ არ ვიცი სად არის. საპასპორტოში მუშაობს. ვიცი სადაც მუშაობს. ბოდიშით, მაგრამ იცით მე 10 ლარი და ჩემგან თავისუფალი ხართ.
ეს მებაჟეები ესე რომ არ წველავდნენ, კაცურად ვიცხოვრებდით მაგის დედავატირე. ეგ მეც ვთხარი გუშინ მიხაილოვიჩს. წილში მაინც გაგვიყვანონ მეთქი. მაგრამ მოიცა, მოიცა. მოდი აქ, მოდი, მოდი. მოდი აქ, მოდი, მოდი. ნახე რა მაგარი ჩათალაშკა. ხომ გითხარი რომ მოვიდოდა? მაგარი ბოზია. წუხან თელიღამე ვჟიმავდი. თურქეთში მიდის მისაცემად. ა, ეხლა რა სიტყვი ჩემს გაშვებაზე? ა? პასპორტი კომპიუტერში უნდა გაატარებინო, აქეთ გამომგზავნეს. პასპორტი. ფული სალაროში გადაიხადე და ქვითარი აქ მომიტანე. სალარო სად არის? სამსახურიდან თავისუნებით წავიდა და ბიზნესმენობა დაიწყო. ხარეშო? ხარეშ. ა, ვაჟა, დავიღალეთ მუშაობი. ხო, წეღან ერთი გოგო გკითხულობდა. მე ბევრი ვინმე მკითხულობს, ძმაო. მიდი, მიდი, საქმეს მიხედე. აი. გამარჯობათ. მე ვაჟა კაპანაძის ახლობელი ვარ. სად შეიძლება მისი ნახვა? პასპორტი? თქვენ ვაჟას არ იცნობთ? აქ მუშაობს საპასპორტოში. ვაჟა აქ აღარ მუშაობს უკვე. გარგახანე. შეიძლება გეშლებათ როგორ სამი. გენაცვალე. შენ როგორ ფიქრობ ახლა მე საინფორმაციო სააგენტო ვარ? ის ახლა მგონი ბიზნესმენი გახდა. თქვენი მგზავრობის მიზეზი მაინტერესებს. სტუმრად მივდივარ. როდის გადაკვეთეთ საბოლოოდ საქართველოს საზღვარი თურქეთში სტუმრობის შემდეგ? რა ბრძანეთ? აქ ბეჭედი არ ტყია რომ ამადამ რისკვით ებერვალში საბოლოოდ დატოვეთ საქართველო, მაგრამ როდის დაბრუნდით ეს არ ასჩანს. და სიმართლე გითხრათ ახლა. თქვენ ჩემ წინ არ უნდა იყოთ. დაახლოებით 2 თვის წინ ჩამოვფრინდი. და რომელი საზღვარი გადმოკვეთეთ? როდის? როდის, როდის, როდის და თურქეთში სტუმრობის შემდეგ. არალეგალურად საზღვრის გადაკვეთა სასტიკად ისჯება. შენ გარე დამელოდე. დრო მჭირდება.
ფაიზაღი ბოზია. შე რაიც. მაგასაც ოდნა უნდა ბიჭო შეხედე რა. იქნებ ჯობდა ცოტა დაგვეცადა და მე რა თვითფრენავით წახვიდოდი. კარგი რა, ამაზე ხო უკვე ვილაპარაკეთ. სადვიშოვო $300. შენ, გეძახიან, შედი. გამაგებინეთ რა შეა საქმე. მე რატომ გაგძულდა? შეგეკითხეთ რამე? აკ. კითხვებს. ჩვენ ავსვამთ გენაცვალე. აი ეს კითხებს ჩვენ ავსვამთ გენაცვალე. აი ახლა გადავიდეთ საქმეზე. რატომ მიდიხართ თურქეთში? საიდან გაქვს ამდენი ფული ასეთი მოგზაურობისთვის? და თქვენი პროფესია? შენ ხო ბოზი? არა მე ბოზი არა ვარ. თანაც გადავწყვიტე თურქეთში აღარ წავიდე. აქ ვრჩები საქართველოში. მოიცა, მოიცა! პრეზერვატივები მაქვს ჩანთაში. ბოზი არა ვარო. აბა რომელ წესი ერ ქალს აქვს ასეთი რამე სუმკაში? ბიჭებო, მოდით აქ. აუ, რა უნდა მაქვს უკანას? არაფერი, დღეს აღარავის აღარ უშვებ, საზღვარს ვკეტავთ. ხო გითხარი, ბოზია მეთქი. განსხვავებული სასმისით მე მინდა შემოგთავაზოთ განსაკუთრებულად გალამაზებული სადღეგრძელო. მე მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი მანდილოსნების, ჩვენი ხალბატონების სადღეგრძელო. ჩვენი მანდილოსნების თამადობით ჩვენი შვილების დედებს გაუმარჯოს, მათ დედებს გაუმარჯოს. ხალბატონებს, რომლებიც ალამაზებენ და ამდიდრებენ ჩვენს ტრადიციას და ჩვენს კულტურას და ჩვენ მამაკაცებს ამაყებს და ბედნიერებს გვხდიან. თქვენ გაგიმარჯოთ ხალბატონებო.
თქვენი გამარჯვებისა იყოს. იცოცხლეთ გამარჯვებულო გაგიმარჯოთ. მერთმა დაგლოცოთ, აგაძლიეროთ. აი ასე, წერი დაგეცალოთ. გამარჯოს.